another variant known as mu. NBC4's Anu Shivastava. Officials are tracking the latest variant of the coronavirus. This one is called the mu. So the World Health Organization calling the mu variant a variant of interest. საერთაშორისო მედიის ყურადღება ბოლო დროს კორონავირუსის ახალ შტამმა მიუმიუბრო. COVID-19-ის გამოჩენიდან თითქმის 2 წლის თავზე ახალი შტამების გავრცელება ჯერ კიდევ არაა შეჩერებული. Mu შტამი პირველად 2021 წლის იანვარში კოლუმბიაში აღმოაჩინეს, სადაც ამ დროისთვის ინფიცირებულთა რაოდენობა ყოველდღიურად იზრდება. რატომ გახდა მიუ შტამი გამოჩენიდან 9 თვის შემდეგ დაკვირვების საგანი? ამ კითხვაზე ექიმებს ერთი პასუხი აქვთ. გაირკვა, რომ მიუ სხვადასხვა მუტაციის ერთობლიობას წარმოადგენს. მიუ შტამს აღმოაჩნდა ორი მუტაცია მოხდა, რომელიც ორი სხვადასხვა შტამისთვის არის დამახასიათებელი. ერთი მუტაცია მოხდა ისეთ, როგორიც აქვს ალფა შტამს, რაც იწვევს იმას, რომ სწრაფად ვრცელდება, და მეორე მუტაცია, რომელიც აქვს ბეტა შტამს, რომ შეიძლება გვერდი აუაროს ჩამოყალიბებულ იმუნიტეტს. და ამიტომაც დაინტერესდნენ, იმიტომ რომ თქვენ არ იცით ახლა ზუსტად, როდესაც ორი ასეთი მუტაცია ერთდროულად ხდება, ეს რას უზამს ამ ვირუსს, ხო? შეიძლება რაღაცა საშინელი შტამი ჩამოყალიბდეს, ძალიან ძლიერია. ამიტომაც გადაწყდა, რომ ეს არის ინტერესის შტამიო და ამიტომაც დაიწყეს მასზე დაკვირვება. კორონავირუსის ახალი შტამი უკვე 40-ზე მეტ ქვეყანაშია გამოვლენილი, მათ შორისა ამერიკის შეერთებული შტატები, სამხრეთ კორეა, ეკვადორი, კანადა და ევროპის ნაწილი. ამერიკის შეერთებულ შტატებში მიუ ვარიანტის 2000-მდე შემთხვევაა აღწერილი. ამ ეტაპზე ცნობილი მხოლოდ ისაა, რომ ადამიანებზე ინფექციის, ეგრეთ წოდებული ჯაჭვური გადაცემა ახასიათებს. ასევე ვარაუდობენ, რომ ადრე გავრცელებულ შტამებთან შედარებით ლეტალური შედეგი მას ნაკლებად მოსდევს. დღეისათვის ის მუტაცია, რომელიც ბოლო კვირების განმავლობაში აქტიურად განიხილება, ეს უწოდებული მიუ მუტაცია, ჯანმოს მიერ შეყვანილია ინტერესის ვარიანტების კატეგორიაში, რაც იმას ნიშნავს, რომ ის არ აღემატება ისეთ მუტაციებს, როგორიც თუნდაც დელტა გავრცელების და საშიშროების თვალსაზრისით. რიცხობრივად ყველაზე მეტი მაჩვენებელი არის ამერიკის შეერთებულ შტატებში, მაგრამ მთელ მსოფლიოში იზოლირებულია 6500-მდე პაციენტი. ჯანდაცვის სამინისტროს ოფიციალური ინფორმაციით, ამ ეტაპზე კორონავირუსის ახალი შტამი მიუ საქართველოში არ არის დადასტურებული, თუმცა ჩვენს მეზობელ ქვეყანაში, თურქეთში უკვე 10-მდე შემთხვევა შეისწავლეს, რაც არ გამორიცხავს იმას, რომ საქართველოშიც უახლოეს მომავალში ახალი შტამი გამოვლინდეს. პირველადი დაკვირვების შედეგად მიუ შტამი ბავშვების და ორსულების მიმართ არ არის აგრესიული. რამე ისეთ განსაკუთრებულ მძიმე შემთხვევებში, როგორც წესი, არ უნდა ველოდოთ. ამ იმისათვის, რომ აი რატო არის ბავშვებში მეტნაკლებად ცუბუქად გადააქვთ სხვადასხვა ინფექციები და მათ შორის კორონავირუსული ინფექციები, რადგანაც მათი ორგანიზმი უკვე არის გატრენირებული, იმიტომ რომ ვაქცინები უტარდებათ მათ 0 დღის ასაკიდან. და აქედან გამომდინარე არსებობს ესეთი მტკიცებულებაც, რომ ჩვენ თუ ვაქცინას ჩავიტარებთ, მათ შორის კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინას, მიუხედავად იმისა, რომ ის შეიძლება დაუსხლტეს, ასეთმა პაციენტებმა შეიძლება უფრო მსუბუქად გადაიტანონ. როდესაც ლაპარაკობენ იმაზე, რომ ეს ვირუსის მუტაცია რეზისტენტულია შტამისადმი, ეს გულისხმობს, რომ თქვენ გაქვთ უფრო მეტი შანსი, რომ დაასნებოთ, მაგრამ ვაქცინა იცავს ჰოსპიტალიზაციისაგან და დამძიმებისაგან. ანუ რეზისტენტული იმას კი არ ნიშნავს, რომ თქვენ ეს შემთხვევა დამძიმდება, არა, უბრალოდ თქვენ შეიძლება შეგეყაროთ, მაგრამ არ დამძიმდება და ჰოსპიტალში ვერ მოხვდებით. დროსთან ერთად ვირუსი განიცდის მუტაციას, რამაც შეიძლება ახალი შტამის შექმნას და ვირუსი უფრო ადვილად გადამდები, უფრო მომაკვდინებელი გახდეს. ასე მოხდა კორონავირუსის შტამების აღმოჩენის დროსაც. დღეს კი მსოფლიოში ყველაზე გავრცელებული შტამი დელტაა, რომელსაც მომაკვდინებელ შტამსაც კი უწოდებენ. მადლობა თამარ კობახიძეს იმისთვის, რომ მოგვაწოდა, ძალიან საჭირო და საინტერესო ინფორმაცია. და ერთ იმედს დავიტოვებ იმას, რომ პირველი, რომ დელტა შტამი მომაკვდინებელ შტამს კი უკვე უწოდებენ, თუმცა რაღაცნაირად შესუსტდება და შემსუბუქდება, იმიტომ რომ ხო, ჩემთვის ყველაზე მძიმე შტამია, იმიტომ რომ უფრო მეტად გვესმის და თან რაღაცნაირად მანამდე თუ გქონდა მშვიდი განწყობა, რომ ბავშვებს არ ეხება და ყველაზე მეტად დელტა შტამმა დაარტყა ბავშვებს, ნუ ყოველ შემთხვევაში რეალობა და სტატისტიკა ასეთია. და მეორე იმედს ვიტოვებ, რომ 24-მდეც არავალთ და თუ მაინდამაინც უნდა ავიდეთ სუსტი შტამებით, მაინც 25 არ იქნება და არ დაგჭირდება სხვა ამბანი, იმიტომ რომ ბერძნულში, როგორც ვახსენეთ, 24 ასო არის და 25 უკვე ბევრი იქნება.